აი ეხლა პავლემ გოსმის ტბის ხორჯოს ახსარება რო არ წაგიკითხოთ გავგიჟდები რა. მიდი მიდი წაიგეთ. წვიმა წამოვიდა და წყალი აიღო. თვალი ვეღარ ხედავს, მაგრამ გული კი გრძნობს და ეს ლაყუჩები ვნებით აივსება. ამ ორომტრიალში შენც რომ დამივიწყო, ხოდა სანამ დროა, სანამ ფარფლი ფარფლობს, სანამ ბოროტ კაუჩს ცაში წაუღივართ. მოდი, ჩამეხუტე და კუდი მომატე. ამ ჩვენ ბედის წერას, რატომ გაურბივარ?